მოგესალმებით, ბოლო პერიოდში საზოგადოების სამართლიანი უკმაყოფილება გამოიწვია და გაჩნდა კითხვები სახელმწიფო მოხელეებისა და მაღალი თანამდებობის პირების მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით მიღებული პრემიებთან დაკავშირებით. სამწუხაროდ, ჩვენს ქვეყანაში წლების განმავლობაში დამკვიდრებული იყო ეს მანკიერი პრაქტიკა. Მინდა გითხრათ, რომ ამ დრომდე არ არსებობდა პრემიერების ერთიანი წესი, რომელიც აბსოლუტურად გამორიცხავს თვითნებურ გადაწყვეტილების მიღებას და საბიუჯეტო თანხების გაუმართლებელ და უკონტროლო ხარჯვას. Ჩვენ კარგად გვესმის, რომ შეუძლებელია ამას გულგვერდად უყუროს საქართველოს მოქალაქეებმა. Სწორედ ამიტომ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალებით ამ თემაზე მუშაობენ მთავრობის ადმინისტრაცია და საჯარო სამსახურის ბიურო. Ამ დროისთვის უკვე შემუშავებულია პრემიების გაცემის წესი და სულ მალე წარედგინება მთავრობას დასამტკიცებლად. Აღსანიშნავია, რომ პრემიების წესის შემუშავებაში ჩვენ გავითვალისწინეთ ევროპის მოწინავე ქვეყნების გამოცდილება და პრაქტიკა და რა თქმა უნდა მიუსადაგეთ ის საქართველოს რეალობას. Ამით ჩვენ მივახწევთ იმას, რომ საჯარო სამსახურში პრემიების გაცემის წესი აღარ იქნება დამოკიდებული თანამდებობის პირების მხოლოდ მორალურ გადაწყვეტილებაზე. ერთხელ და სამუდამოდ მოექცევა სამართლებრივ ჩარჩოებში და გამორიცხული იქნება ნებისმიერი თვითნებობა თანამდებობის პირის მხრიდან. Მინდა გითხრათ, რომ დღეისათვის უკვე დადგენილია პრემიის ზღვრული ოდენობა, რომლის ზემოთაც დაუშვებელი იქნება პრემიის გაცემა. Განსაზღვრულია პრემიის გაცემის პერიოდულობა, ანუ ის თუ რა სიხშირით შეიძლება პრემიის გაცემა და ასევე შევიწროებულია იმ პირთა წრე, ანუ ის ხალხი, ვისაც ექნება უფლებამოსილება პრემირების გაცემის. Ეს გახლავთ მნიშვნელოვანი სიახლე, ეს არის ერთგვარი შეზღუდვა, რომელიც უგრძალავს ხელმძღვანელ პირს საკუთარ თავს გამოუწეროს პრემია. Ამერიდან ვეღარავინ შეძლებს ამ უსამართლო წესით ბიუჯეტის ხარჯვას. Გარდა ამისა, 1 ივლისისთვის გეგმავთ საჯარო სამსახურის რეფორმის კონცეფციის წარდგენას ფართო საზოგადოებისათვის. ეს კონცეფცია გახლავთ ერთწლიანი კონცეპტუალური მსჯელობის შედეგად მიღებული ახალი პროექტი. მისი შემუშავება მოხდა საქართველოს მთავრობის ინიციატივით. ამაში გვეხმარებოდნენ და ეხლაც გვეხმარებიან ამერიკის განვითარების სააგენტო USAID, ევროკავშირი, SIGMA, პოლონეთის მთავრობა, ნატოს სამოკავშირე ოფისი, GIZ. კონცეფციის შესამუშავებლად მუშაობდა სპეციალური კომისია, რომელიც დაკომპლექტებული იყო როგორც საერთაშორისო, ასევე ქართველი ექსპერტების მიერ. Კონცეფცია შინაარსობრივად მოიცავს ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიცაა სახელმწიფო სისტემის რეფორმა, მოხელეთა სამუშაო შეფასება, რანგირება, საჯარო სამსახურში მიღებისა და დაწინაურების გამჭვირვალე წესი, საჯარო მოხელეთა უფლებები და ბევრი სხვა საკითხი და დეტალი, რომელზეც დღეს აქ არ შევჩერდები. Დაბოლოს, კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ საქართველოს მთავრობა დაინტერესებულია გამართული და გამჭვირვალე საჯარო სისტემის ჩამოყალიბებაში, იმისთვის, რომ მოსახლეობას გაუმყარდეს სახელმწიფოსადმი ნდობა. Მინდა დეტალებზე სიტყვა გადავცე ქალბატონ ეკატერინე ქარდავას, რომელიც კონკრეტულად მოგახსენებთ, თუ როგორ მოხდება პრემირების ზედაზღვარის დაწესება საჯარო სექტორში. მოგესალმებით. Მე მოკლედ შევეხები იმ მნიშვნელოვან სიახლეებს, რომელსაც მიზნად ისახავს წარმოდგენილი დადგენილების პროექტი. Სიახლეს წარმოადგენს საჯარო სამსახურში ხელმძღვანელი პირების შეზღუდვა, ვერ მიიღონ გადაწყვეტილება საკუთარ თავზე პრემიის გამოწერის თაობაზე. Კერძოდ, საჯარო დაწესებულებაში დასაქმებულ პირზე პრემიის გაცემის საკითხს წყვეტს მისი უშუალო ხელმძღვანელის დასაბუთებული წარდგინების შემთხვევაში დაწესებულების ხელმძღვანელი. Საჯარო დაწესებულების ხელმძღვანელის მოადგილეებზე, ასევე სტრუქტურული ქვედანაყოფის ხელმძღვანელებზე პრემიის გაცემა შესაძლებელი იქნება შესაბამისი დასაბუთებით დაწესებულების ხელმძღვანელის გადაწყვეტილებით. Იმ საჯარო სამართლის იურიდიული პირის ხელმძღვანელზე, რომელიც კონკრეტული სამინისტროს დაქვემდებარებაშია პრემიის გაცემის საკითხს წყვეტს შესაბამისი მინისტრი. Ხოლო იმ საჯარო დაწესებულების ხელმძღვანელზე, რომელთაც არ ჰყავთ ზემდგომი ორგანო, ანუ არ იმყოფებიან არც ერთი სამინისტროს დაქვემდებარებაში, პრემიის გაცემის შესახებ გადაწყვეტილებას მიიღებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიიღებს ასევე გადაწყვეტილებას მთავრობის წევრების შესაძლო პრემიების შესახებაც. ამასთან, მნიშვნელოვანი სიახლეა, რომ საჯარო დაწესებულებაში დასაქმებულ პირზე ერთჯერადად გაცემული პრემიის ოდენობა არ უნდა აღემატებოდეს დასაქმებული პირის თანამდებობრივ სარგოს. Ამავე დროს საჯარო დაწესებულებაში დასაქმებულ პირზე პრემია შეიძლება გაიცეს კვარტალში მხოლოდ ერთხელ, რა თქმა უნდა შესაბამისი დასაბუთებით. მნიშვნელოვან სიახლეს წარმოადგენს ასევე პრემიის გაცემის მიზნობრიობის განსაზღვრა. Კერძოდ, პრემიის მიზანია საჯარო დაწესებულებაში დასაქმებულ პირთა წახალისების და მოტივაციის გაზრდა, აგრეთვე დასაქმების ბაზარზე არსებული კონკურენციის გათვალისწინებით საჯარო დაწესებულებებში კვალიფიციური კადრების შენარჩუნება და მოზიდვა. აღნიშნული უზრუნველსაყოფად
საჯარო დაწესებულებებში უნდა დაინერგოს შეფასების ერთიანი სისტემები, რომელთა შესამუშავებლადაც საჯარო უწყებებს დაევალებათ. წარუდგინონ საჯარო სამსახურის ბიუროს შეფასების სისტემის შესახებ ინფორმაცია მათი სპეციფიკის გათვალისწინებით. Საჯარო სამსახურის ბიურო წარდგენილი ინფორმაციის განზოგადების საფუძველზე წლის ბოლოს მთავრობას წარუდგენს ერთიანი სახელფასო და შეფასების სისტემის დანერგვის შესახებ დასაბუთებულ ხედვას. წინამდებარე რეგულაციების შემუშავდა საჯარო სამსახურის რეფორმის ერთიანი კონცეფციის ფარგლებში და მიზნად ისახავს მთავრობის მხრიდან საბიუჯეტო საფრთხების მიზნობრივ ხარჯვაზე უშუალო კონტროლს. ამასთან დამატებით მინდა აღნიშნო, რომ მთავრობა მიმართავს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს, სასამართლო ხელისუფლების ორგანოებს და საკანონმდებლო ორგანოს, მათ სისტემაში დასაქმებულ მოხელეებზე პრემიის გაცემის დროს გაითვალისწინონ მთავრობის მიერ დადგენილი რეგულაციების ძირითადი მიმართულებები.